გამარჯობა მეგობრებო, ვაგრძელებთ ტრადიციულად საუბარს საქართველოს ისტორიაზე და როგორც შეგპირდით, დღეს ვიწყებთ ახალ ციკლს, გადაცემათ ახალ ციკლს სამეგრელოს ისტორიის შესახებ. ამ ციკლის ფარგლებში ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად დეტალურად მოუყვეთ ამ საქართველოს ერთ-ერთი უძველესი მხარის ისტორია. მე ბავშვობიდან, როგორც ამ მხარის შვილს, ბავშვობიდან მქონდა სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი ამბავი, მეტი ინფორმაცია ამომეკითხა სხვადასხვა ისტორიის სახელმძღვანელოებიდან, მაგრამ ყოველთვის რჩებოდი გაწბილებული, იმიტომ რომ არათუ სამეგრელოზე, არამედ ზოგადად დასავლეთ საქართველოზე, კოლხეთზე, ეგრისის სამეფოზე, აფხაზთა სამეფოზე ძალიან ძირი ინფორმაცია გვხვდებოდა წიგნებში. ეს მაინც თავიდან მეგონა ჩემი პრობლემა, ანუ იმის პრობლემა, რომ მე ვერ ვახერხებდი სათანადო წყაროების, სათანადო ასე ვთქვათ, მონოგრაფიების, შრომების მოძიებას, მაგრამ როგორც შემდეგ აღმოჩნდა, ეს არ იყო ჩემი პრობლემა, არამედ ესა იყო და დღემდე არის გლობალური პრობლემა, ქვეყნის პრობლემა, სადაც სასკოლო სახელმძღვანელოებში მაგალითად ცალმხრივად ისწავლება აღმოსავლეთ საქართველოს ისტორია, დაახლოებით 80-90% და მხოლოდ 10-20% ეთმობა ქვეყნის დასავლეთი ნაწილის ისტორიის შესწავლას. უკანასკნელი, შეიძლება ასე ვთქვას, არა უკანასკნელი, არამედ მთლიანად საქართველოს ისტორიოგრაფიის არსებობის მანძილზე, თქვენ ვერ დამისახელებთ სერგი მაკალათიას გარდა ვერც ერთ ავტორს, რომელსაც მეტნაკლებად სრულყოფილად ჰქონდეს დაწერილი ამ მხარის, გამოკვლეული უბრალოდ ამ მხარის ისტორია და შესაბამისი შრომები მიძღვნილი ამისთვის. ახლა ცალკეულ ავტორებს არ გულისხმობ, რომლებიც მაგალითად იკვლევდნენ სხვადასხვა მაგალითად ისტორიულ პიროვნებებს სამეგრელოდან, როგორც იყო მაგალითად ლევან მეორე დადიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე არ არის საუბარი. საუბარი არის იმაზე, რომ სამეგრელოს, როგორც საქართველოს ერთ-ერთი მხარის, ერთ-ერთი უძველესი კუთხის ისტორია იყოს დაწერილი, ასე ვთქვათ, სრულყოფილად თავიდან ბოლომდე. ასეთ რამეს თქვენ ვერ შეხვდებით. ერთადერთი წიგნი ეს არის სერგი მაკალათიას სამეგრელოს ისტორია და ეთნოგრაფია, რომელიც ავტორმა დაწერა 1951 წელს. და თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ის წიგნი რამდენად, მიუხედავად ავტორის სიდიადისა, მიუხედავად იმისა, რომ წიგნი ბწყინვალედ არის დაწერილი, თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად ჩამორჩება ის დროს, რამდენად ჩამორჩება ის თანამედროვე ისტორიოგრაფიის მოთხოვნებს. იმ პერიოდში, როდესაც სერგი მაკალათი აღნიშნულ წელს წიგნს წერდა, იმ პერიოდში საუბარი იმაზეც კი იყო, რომ კოლხები არიან შუამდინარეთიდან წამოსულები. ანუ წარმოიდგინეთ, რამდენად ბუნდოვანი იყო წარმოდგენა იმ პერიოდში კოლხთა წარმოშობის შესახებ და განავინმე სხვა, ივანე ჯავახიშვილი ამტკიცებდა მაგალითად, უბრალოდ ვარაუდობდა, არ ამტკიცებდა, ვარაუდობდა, რომ კოლხები იყვნენ შუამდინარეთიდან წამოსული ხალხი, რაც შემდგომ უკვე და თავად სერგი მაკალათიაც ამაზრს ეწინააღმდეგება და შემდგომ უკვე გამოიკვეთა, რომ ნამდვილად კოლხები აბორიგენიერი იყო კავკასიის და შესაბამისად მისი შთამომავალი დღევანდელი ქართველებიც აბორიგენი ერიბართ კავკასიის. ამის შესახებ ცოტა მოგვიანებითაც შეიძლება უფრო ფართოდ ლაპარაკი. ეხლა რაც შეეხება იმას, თუ როგორ
უნდა დავიწყოთ და რითი უნდა დავიწყოთ სამეგრელოს ისტორიაზე საუბარი. რასაკვირველია, უძველესი დროიდან, კერძოდ კოლხეთის სამეფოს პერიოდიდან, მოგეხსენებათ, რომ თუ ვინმე სამ ქვეყანაში შეიძლება ჰქონდეს პრეტენზია კოლხთა შთამომავლობაზე, ესენი არიან პირველ რიგში მეგრელები. ისტორიული საქართველოს ჩრდილო-აღმოსავლეთით და ლაზები ისტორიული საქართველოს სამხრეთ-დასავლეთით. ამაზე პირდაპირ შთამომავალი კოლხებს არ დარჩენიათ. ესენი შეიძლება ჩავთვალოთ, ეს ორი ხალხი, ორი ტომი შეიძლება თამამად ჩავთვალოთ კოლხთა პირდაპირ შთამომავლობად. ჯერ ერთი მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი საუბრობენ იმ ენაზე, რომელი ენის წინაპარი ენაც იყო კოლხთა სამეტყველო ენა. კერძოდ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ კოლხეთში საუბრობდნენ ზანურ ენაზე, ხოლო ასევე მოგეხსენებათ, რომ ზანური ენა ეს არის მეგრულისა და ლაზურის წინაპარი ენა. როდესაც დაიშალა ზანური ენა, ზანურ ენას გამოეყო მეგრული და ლაზური ენები. და სწორედ ამიტომაც, იმიტომ რომ ზანური ენის, ასე ვთქვათ, შვილები არიან ეს ენები, სწორედ ამიტომაც არის ამ ორ ენას შორის განსაკუთრებული მსგავსება. მეგრული და ლაზური, როგორც გვანან ერთმანეთს, ისე არც ერთი, არც სვანური და არც ზოგადად ქართული ამ ორ ენას არ გავს, სწორედ ამ მიზეზის გამო. და ასევე ამ მიზეზის გამო არ ვახსენე უშუალო შთამომავლებში სვანები, იმიტომ რომ სვანები, რომლებიც ხშირად სვანოკოლხებად იწოდებიან, რა თქმა უნდა ისინი ცხოვრობდნენ კოლხეთის სამეფოში, რა თქმა უნდა ისინი შეადგენდნენ კოლხეთის მოსახლეობას და რა თქმა უნდა გენეტიკურად ისინი არიან კოლხთა შთამომავლები, მაგრამ იმის გამო, რომ მათი ენა არის განსხვავებული ზანურისგან და შემდგომ უკვე მეგრულ ლაზურისგან, სწორედ ამიტომ ვამბობ, და არა მხოლოდ მე ვამბობ ამას, არამედ ასე ამბობს მეცნიერება, ენათმეცნიერება, ლინგვისტიკა, ასე ამბობს ისტორიოგრაფია, რომ პირდაპირ შთამომავლებად სწორედ ყველაზე ახლოს კოლხებთან მდგომ თანამედროვე ტომებად სწორედ უნდა ჩაითვალონ ლაზები და მეგრელები. რადგანაც მეგრელები არიან პირდაპირ შთამომავლები კოლხების, ამიტომაც ჩვენ, როდესაც ვიწყებ საუბარ სამეგრელოს ისტორიაზე, რა თქმა უნდა გვერდს ვერ აუვლით მის უძველეს და ყველაზე პირველ ხანას, ანუ კოლხური სამეფოს არსებობის პერიოდს. ჩვენ კოლხეთზე სხვა გადაცემაში ვილაპარაკეთ, შეიძლება აქაც დაიდოს შესაბამისი ლინკი, რომელსაც გადაცემის ბოლოს იხილავს მაყურებელი, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ და რა თქმა უნდა არ დავიღლები ამის თქმით. პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ, თუ როდის შეიქმნა კოლხეთის სამეფო. ამაში მოკლედ თვითონ კოლხეთზე საუბარი არის ძალიან რთული, განსაკუთრებით კოლხეთის შექმნის, ანუ მის ადრეულ პერიოდზე, მისი არსებობის ადრეულ პერიოდზე ლაპარაკი არის ძალიან რთული. შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ხელმოსაჭედი არ აქვს არაფერი გარდა არგონავტების მითისა და გარდა ჰომეროსის მიერ ილიადაში დაცული ცნობებისა. და ნუ შემდეგ რასაკვირველია, ძველი ბერძენი ისტორიკოსები, რომლებიც იმეორებდნენ არგონავტების მითის, ასე ვთქვათ, შინაარს და გადმოვცემდნენ მას. ამის გარდა, პრაქტიკულად ჩვენ ნივთიერი მასალა იმისა, რომ ნამდვილად არსებობდა ასეთი სამეფო, ნამდვილად აქადა აქ ამადა ამ ადგილას იყო მისი დედაქალაქი, ნამდვილად
აქ არის მაგალითად სიტყვაზე რომ თქვა აიეტის სასახლის ნაშთი ან მისი აკლდამის რაღაც აკლდამის ნაშთი ან რამე მსგავსი ასეთი რამის თქმა სამწუხაროდ დღემდე არ შეგვიძლია. ამის მიზეზები არის რამდენიმე, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე მიზეზი არის ის, რომ სამწუხაროდ კოლხეთის ისტორიული კოლხეთის ტერიტორია არქეოლოგიური კვლევების თვალსაზრისით პრაქტიკულად შეუსწავლელი. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, არქეოლოგიური სამუშაოები ტარდებოდა და თვალსაზრისით დღემდე ტარდება ვანის ნაქალაქარის ტერიტორიაზე. და იქ მოპოვებული მასალა არის, რა თქმა უნდა, უძვირფასესი ჩვენი ეროვნული კულტურ ჩვენი კულტურისთვის, ჩვენი მემკვიდრეობისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ ძირითადად ვანის ტერიტორიაზე აღმოჩენილი კოლხური ნივთების, კოლხური კულტურის კვალის ასაკი თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე, მესამე საუკუნეებით. ეს კი კოლხეთის ისტორიისთვის არის ძალიან ახალი პერიოდი. ეს არ არის მითუმეტეს უძველესი და ეს არ არის შედარებით ძველი პერიოდიც კი. ეს არის ახალი პერიოდი, შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ ვანი არ არის საკმარისი კოლხეთის ისტორიის შესასწავლად და მისი, ასე ვთქვათ, შორეული ფესვების კვალის აღმოსაჩენად. ამაზე მე ვილაპარაკე წინა გადაცემებში და რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი გულისტკივილი, რომელიც ასახავს ძალიან ბევრი თქვენთაგანის გულისტკივილს. მე ზუსტად ვიცი ეს ამბავი, ძალიან ხშირად მწერთ ხოლმე კომენტარებში სწორედ ამ პრობლემასთან დაკავშირებით და ახლა ახმოვანებ პრაქტიკულად თქვენს აზრს. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ არ ვიცით ჩვენ და ვერ ნივთიერი მასალით რატომ ვერ მომტკიცებთ კოლხეთის სამეფოს ადრეულ პერიოდის არსებობას. ამიტომ ამაში როგორც ვახსენე უკვე, გვეხმარება მხოლოდ და მხოლოდ ბერძნული მითი არგონავტების შესახებ, ასევე ბერძნული მითები ცალკე მედეას შესახებ, ცალკე აიეტის შესახებ, აიეტის დების შესახებ, პასიფაეს და კირკეს და აი ასეთი მსგავსი, ანუ ძველ ბერძნული მითოლოგია გვეხმარება ამაში და როგორც გითხარით, ასევე გვეხმარება ძველ ბერძენ შესაბამისად ძველ ბერძენი ავტორები პირველ რიგში ამაში გვეხმარება ჰომეროსი, რომელიც არის უძველესი იმ ავტორთა შორის, რომლებსაც ბერძენ ავტორთა შორის, რომლებსაც კი უხსენებიათ კოლხეთი. აქ მე არ შემიძლია ორიოდე სიტყვით მაინც არ შევჩერდე ბერძნულ მითოლოგიაზე, კერძოდ ბერძნული მითოლოგიის იმ ბერძნულ მითებზე, რომლებიც შეეხება უშუალოდ კოლხეთს და კოლხებს. მოგეხსენებათ, გადაცემაში კოლხეთის შესახებ, არგონავტების მითის შესახებ მე ვისაუბრე აღნიშნულ მითზე და მის ნამდვილობა არნამდვილობის თემაზე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ დამეზარება ამის გამეორება, რომ ეს ცნობილი მითი, რომელმაც პრაქტიკულად, რომელიც მსოფლიოს ყველა კუთხეში ადამიანებისთვის ცნობილია და განსაკუთრებით მისი ერთ-ერთი კოლხი პერსონაჟი მედეა, ეს არის საყოველთაო ცნობილი, მოგეხსენებათ, განსაკუთრებით სახელოვნებო წრეებში ევრიპიდეს მიერ მედეას ამ პიესის დაწერის შემდეგ, ამ ტრაგედიის დაწერის შემდეგ, იქ პრაქტიკულად უკვე მრავალი ათასი წელია ატაცებულია თეატრალურ სამყაროში. მასზე ძალიან
კარგი ფილმი გადაიღო თავის დროზე 1969 წელს ცნობილმა იტალიელმა რეჟისორა პიერ პაოლო პაზოლინი და სხვათა შორის მედიას როლში ათამაშა ცნობილი სოპლიო სოპრანო მარია კალასი. ეს ძალიან სიმბოლურად დაემთხვა ეს ამბავი, იმიტომ რომ მედიას ძალიან მოუხდა მედიას როლი მარია კალას და ეს ბერძენმა ქალმა ანუ განასახიერა კოლხი მედია. ეს ძალიან სიმბოლურია, თან არა ჩვეულებრივმა ქალმა, არამედ ძალიან დიდმა ხელოვანმა. და მოკლედ ჩვენი ანუ კულტურა, ეს კოლხური კულტურა, კოლხების სახელი ბერძნების მეშვეობით სოფლიოში ფართოდ გავრცელდა. და აქ რა არის მნიშვნელოვანი, რაზეც მე ვილაპარაკე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბერძნები ზოგადად, ძველი ბერძნები იყვნენ ძალიან თავმომწონე ხალხი, რომლებიც საერთოდ არავის არ თვლიდნენ თავიანთ ტოლად და სწორად. ბერძნები ამბობდნენ, მათ ესეთი წარმოდგენა ჰქონდათ მსოფლიოზე, რომ არის საბერძნეთი ერთი მხრივ, ელადა, და მეორე მხრივ არის ბარბაროსული მსოფლიო. ანუ ყველა დანარჩენი, ყველა არაბერძენი, ძველი ბერძნული წარმოდგენით, ყველა არაბერძენი ხალხი იყო ბარბაროსი ხალხი. და აი ამ ვითარებაში არის ერთი საინტერესო მომენტი. აიეტი ბერძნული მითოლოგიის თანახმად, ანუ კოლხეთის მეფე და კოლხი აიეტი, გახლავთ მზის ღმერთის, კრეტული მზის ღმერთის ჰელიოსის შვილი. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ისეთ პირობებში, როდესაც ბერძნები დანარჩენ მსოფლიოს, დანარჩენ ხალხებს არაფრად მიიჩნევენ, ამ დროს ამბობენ დიდი სიამაყით, რომ აიეტი, კოლხი აიეტი, კოლხეთის სამეფოს დამაარსებელი და ერთ-ერთი ისე უძლიერესი მეფე, ეს გახლავთ ბერძენი მზის ღმერთის ჰელიოსის შვილი. აი ეს არის ძალიან დიდი ნიშანდობლივი ამბავი ჩემი აზრით, და ეს იმას უსვამს კიდევ ერთხელ ხაზს, რომ ბერძნებს არ ჰქონდათ ის დამოკიდებულება კოლხების მიმართ, რაც დანარჩენი მსოფლიო ხალხების მიმართ. ანუ მათ ჰქონდათ პატივისცემა კოლხების მიმართ და ისინი აღიარებდნენ კოლხებს როგორც არაბარბაროს ხალხს. ასევე ამავე მითის თანახმად, აიეტის დები არიან ბერძნულ მითოლოგიაში ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურები. ერთი მხრივ კირკე, რომელიც არის ცნობილი ქალღმერთი ჯადოქარი, და მითის მიხედვით სწორედ კირკემ, ანუ მამიდა მასწავლა ჯადოქრობა და გრძნეულება მედეას, აიეტის ქალიშვილს, და ასევე პასიფაე, რომელიც არის კრეტის მეფის მინოსის მეუღლე. ანუ კრეტის მეფე მინოსი გახლავთ აიეტის სიძე, მისი დის ქმარი, და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა. ამასთან ერთად, გარდა იმისა, რომ ის არის კრეტის დედოფალი, არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ბერძნულ მითოლოგიაში. საინტერესოა კიდევ ერთი რამ. კირკეს სამფლობელოდ ბერძნულ მითოლოგიის მიხედვით, კირკეს სამფლობელოს, სადაც კირკე ცხოვრობდა, ეს იყო კუნძული, და ამ კუნძულს ეწოდებოდა აია, ანუ აიაია, და მეორენაირად უწოდებენ ხოლმე ასევე ეას. ანუ აია, ეს არის, ჩვენ ვიცით, კოლხეთის მითიური დედაქალაქის სახელი. და სწორედ ამის გამოძახილი იყო ის, რომ კირკეს კუნძულსაც ჰქვია აია. არის ერთი ძალიან საყურადღებო მომენტიც, კერძოდ
ის რომ კოლხეთის მეფის დინასტია ეს არის ღმერთის შთამომავალი ხალხი. მე მინდა შედარება გავაკეთო ბაგრატიონებთან, როდესაც ბაგრატიონები თავიანთ წინაპრად თვლიდნენ დავით წინასწარმეტყველს, ისრაელის ლეგენდარულ მეფეს. აი დაახლოებით ასეთი რაღაცაა ამ შემთხვევაშიც, ოღონდ ამ შემთხვევაში, აი ეტის შემთხვევაში, ანუ კოლხები კი არ ვიბრალებთ, რომ ვართ ზიზღვეშვილები, ზიზღვერთიშვილები, არამედ თვითონ ბერძნები გვეუბნებიან, რომ თქვენ ხართო ზიზღმერთის შვილები, ანუ აი ეტი არისო ზიზღმერთის შვილი და მისი შთამომავლები არიან ზიზღმერთის შთამომავლებიო. ეს ყველაფერი მიუთითებს ჩვენს, ანუ კოლხების განსაკუთრებულ ადგილზე ბერძნების თვალში, განსაკუთრებულ ადგილზე ძველ სამყაროში. საინტერესო გახლავთ ის გარემოებაც, რომ მე გავეცანი გარკვეულ ინგლისურენოვან ლიტერატურას ამ მიმართულებით და ვნახე, რომ აღმოვაჩინე, რომ მხოლოდ ქართველები არ ვარაუდობენ იმას, რომ არგონავტების შესახებ მითი შესაძლოა შეიცავდეს გარკვეულ ისტორიულ სინამდვილეს. ზუსტად ანალოგიური აზრი არის დაფიქსირებული ინგლისურენოვან ლიტერატურაშიც, რაც ჩემი აზრით საგულისხმო ამბავია ასევე, ვინაიდან მართლაც როგორც ჩანს მეცნიერთა აბსოლუტური უმრავლესობა მსოფლიოში თანხდება იმაზე, რომ ძველი, ანუ ისტორიული კოლხეთის ტერიტორია შესაძლოა მალავდეს მნიშვნელოვან ინფორმაციას ძველი კოლხეთის სამეფოს და თუნდაც არგონავტების პერიოდის დროინდელი სამეფოს შესახებ. და ამას კიდევ ერთხელ ვიძახი, სჭირდება დამტკიცება, ხოლო დამტკიცებას სჭირდება მასშტაბური არქეოლოგიური კვლევა-ძიების ჩატარება მთელი დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, მთელი ისტორიული კოლხეთის ტერიტორიაზე. საინტერესოა და აუცილებლად ხაზგასასმელია ის გარემოებაც და ეს აუცილებლად მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ ძველი ბერძენი ისტორიკოსები, მაგალითად როგორებიც იყვნენ მეორე საუკუნეში, ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში მოღვაწე ბერძენი ისტორიკოსი არიანე და ასევე ახალი წელთაღრიცხვის უკვე მეხუთე საუკუნეში მოღვაწე ბერძენი ისტორიკოსი, კონსტანტინოპოლში მოღვაწე ბერძენი ისტორიკოსი სოსიმოსი, პირდაპირ ასახელებენ, რომ მათ საკუთარი თვალით იხილეს აიეტის ეპოქის დროინდელი ნანგრევები, ნაშთები, შენობების კოლხეთში მოგზაურობის დროს. მაგალითად არიანე, კონკრეტულად რომ ვილაპარაკოთ არიანეზე, არიანე მიუთითებს, რომ მას აჩვენეს ის ადგილები და ნანგრევები, რომლებიც განეკუთვნებოდა აიეტის მეფობის პერიოდს. ხოლო ზოსიმოსი ყვება, რომ მან თავისი თვალით ნახა ფაზიში მოგზაურობის დროს, თავისი თვალით ნახა აიეტის სასახლის ნაშთები. ეხლა ამ ინფორმაციას რა თქმა უნდა ბრმად არ უნდა ვენდოთ და რა თქმა უნდა ძალიან დიდია ალბათობა იმის, რომ დაუშვათ ეს ინფორმაცია არ იყოს სწორი. მაგრამ და რატომაც გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისტორიკოსები, ზოგადად ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სპეციალობის ადამიანები, ჯერ ერთი უშვებენ შეცდომებს მით უმეტეს ძველ ეპოქაში და აქედან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ არიანეს და ზოსიმოსის ცნობები იყოს მცდარი. მაგრამ ხომ არსებობს იმის ალბათობაც, რომ ისინი არ ცდებოდნენ და ნამდვილად მათ
ნახეს აიეტის მეფობის დროინდელი ნაშთები სასახლის თუ სხვა შენობა ნაგებობებს. ამიტომ ამ ყველაფერს ჭირდება გადამოწმება და გადამოწმებას ჭირდება შესაბამისი კვლევების წარმოება. აი ასეთი ვითარება, მოკლედ რომ თქვათ, კოლხეთის უძველესი პერიოდის გარშემო. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავყოთ ძალიან მარტივად, ჩვენ შეგვიძლია დავყოთ დასავლეთ ქართველური სახელმწიფოს არსებობა შემდეგ პერიოდებად. ესე იგი, პირველი პერიოდი ეს არის კოლხეთის სამეფოს პერიოდი, რომელიც თავის მხრივ იყოფა ორ საფეხურად. ერთი ეს არის მისი დაარსებიდან, რომელიც დაახლოებით ძველი წელთა რუსულის 15-13 საუკუნეების პერიოდში უნდა მომხდარიყო, ვიდრე მერვე საუკუნემდე, ანუ კიმერიელების შემოსევამდე, და მეორე საფეხური კიმერიელების შემდგომი კოლხეთის სამეფოსი, კერძოდ მეშვიდედან, ძველი წელთა რუსულის მეშვიდედან ძველი წელთა რუსულის მეორე საუკუნემდე. რა შეეხება ამ უკანასკნელს, მეშვიდედან მეორე საუკუნემდე, ამ პერიოდს ჩვენ შემდეგ გადაცემაში აუცილებლად დავუბრუნდებით. ტროას ომში არგონავტების შვილები მონაწილეობდნენ ბერძნების მხარეზე და თითო ოროლა არგონავტიც კი, რომლებიც ყველაზე ახალგაზრდები იყვნენ იაზონის ამ გუნდიდან. ჰომეროსი ამას ხაზს უსვამს, რომ ანუ არც თუ ისე დიდი ხნის წინ არგონავტებიო არგონავტებმა ილაშქრეს კოლხეთშიო. კი ამბობს არც თუ ისე დიდი ხნის წინო, მაგრამ ამავე დროს შემდეგ უთითებს, რომ მხოლოდ ძალიან ყველაზე ახალგაზრდები ვინც იყვნენ არგონავტთა შორის, მაგთან თითო ორი კაცი მონაწილეობდა, უკვე ასაკში შესული მონაწილეობდა ტროას ომში, ხოლო დანარჩენებმა ეს ვერ შეძლეს, იმიტომ რომ ისინი უკვე მოხუცები იყვნენ და მათ ნაცვლად მათი შვილები მოვიდნენ ტროაში საბრძოლველად. ანუ ეს გვაფიქრებინებს რას? ტროას ომის ადგილი ჰქონდა მეთორმეტე ძველი წელთაღრიცხვის მეთორმეტე საუკუნის დასაწყისში, სადაც სადღაც დაახლოებით 1180 წლისთვის. და რადგანაც ესე იგი არგონავტების აბსოლუტური უმრავლესობა უკვე მოხუცია ტროას ომის მიმდინარეობის პერიოდში, ესე იგი უნდა ვიგულისხმოთ, რომ მინიმუმ სადღაც 20-30 წელით ადრე ილაშქრეს მათ კოლხეთში, ვიდრე ტროას ომი მოხდებოდა, ხო? და აქედან გამომდინარე ეს 20-30 წელი გამოდის მე-13 ძველი წელთაღრიცხვის მე-13 საუკუნის დასასრული. ასე რომ აქედან ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არგონავტების ლაშქრობა კოლხეთში მოხდა ძველი წელთაღრიცხვის მე-13 საუკუნეში. ახლა რა წერია თვითონ რა არის თვითონ მითში მითითებული აიეტის შესახებ? აიეტზე წერია, რომ ის არის კოლხეთის სამეფოს დამაარსებელი და მისი უძლიერესი მეფე, და აღწერილია, რომ კოლხეთი პრაქტიკულად ამ დროს, ანუ არგონავტების კოლხეთში ლაშქრობის დროს, არის მის ოქროს ხანაში. ახლა აქ რა თქმა უნდა ვივარაუდოთ, რომ არის ცდომილება, კერძოდ რა? კერძოდ ის, რომ აიეტი ვერ იქნებოდა ამ სამეფოს დამაარსებელი და ამავდროულად ამ სამეფოს ოქროს ხანაში შემყვანი მეფე. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი სახელმწიფო რა თქმა უნდა ყალიბდება, იქმნება ძლიერი პოლიტიკური ლიდერის, განსაკუთრებულად ძლიერი პოლიტიკური ლიდერის ან პოლიტიკური გუნდის მიერ. ეს ისტორიულად დამტკიცებული ამბავია. მაგრამ
რაც არ უნდა ძლიერი იყოს, პოლიტიკური ლიდერი იქნება ეს ფარაონი, მეფე თუ ასე შემდეგ, შაჰი, ის პირველი დამაარსებელი, მოკლედ ლიდერი ვერ შეიყვანს, ვერ განავითარებს სახელმწიფოს იმ დონეზე, რომ სახელმწიფო ესე იგი თავისი განვითარების მწვერვალს მიაღწიოს, ანუ შევიდეს ოქროს ხანაში. აი ეს მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ბაგრატ მესამე და დავით აღმაშენებელი, ან ბაგრატ მესამე და თამარი. ეხლა ბაგრატ მესამე იყო უდიდესი პოლიტიკური ლიდერი, ერთ-ერთი უდიდესი მეფე საქართველოს ისტორიაში, რომელიც გახდა გაერთიანებული სამეფოს პირველი მეფე და ძალიან ღირსეულად გაუძღვა ქვეყნის მართვას. მან ააშენა, ალბათ მასზე მეტი აშენებული შეიძლება ჰქონდეს დავითთან თითოეულა სხვა მონარქს, მან ააშენა პრაქტიკულად ყველა დანარჩენ მონარქზე მეტი გნებავთ ტაძრები და გნებავთ ციხე-გალავნები საქართველოში. მაგრამ ბაგრატის დროს საქართველო არ ყოფილა ოქროს ხანაში, ხო? ოქროს ხანაში, ანუ საქართველოს ოქროს ხანა დაუდგა ბაგრატის გარდაცვალებიდან დიდი ხნის შემდეგ უკვე, ესე იგი, დაახლოებით ერთი საუკუნის შემდეგ. აი ზუსტად ანალოგიური რამ რომ ვივარაუდოთ ჩვენ აიეტის შემთხვევაშიც, თუ კი სამეფო მართლაც ოქროს ხანაში იყო, მართლაც უმაღლეს მწვერვალზე იყო განვითარების კოლხეთში, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ კოლხეთი იმ დროს უკვე მინიმუმ 100 ან 200 წლის დაარსებული. ეს სულ მცირე, სულ მცირე. და აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მეზღაპრეობა როგორ გამოგვივიდეს და ზოგიერთი ავტორი მე მინახავს ასახელებს ძველი წელთაღრიცხვის მე-18 საუკუნეს, ზოგი 22-ს. ასე როგორ გამოგვივიდეს, ჩემი აზრით, მე ვეთანხმები იმ ავტორებს, მაგალითად ბეჟან ხურავას და სხვებს, რომლებიც უთითებენ სავარაუდო თარიღად, კოლხეთის სამეფოს დაარსების სავარაუდო თარიღად, ძველი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნეს. იმ პირობებში, როდესაც ძალიან მწირია მასალები კოლხეთის ადრეული პერიოდის შესახებ, ძალიან გვეხმარება და განსაკუთრებული მნიშვნელობის არის ასურული წყაროები. კერძოდ, მე-13 საუკუნეში ასურეთში მეფობდა ტუკულტი-ნინურტა პირველი, რომელმაც დატოვა წარწერა, ეს არის ლურსნული, ასურული ლურსნული დამწერლობით შესრულებული წარწერა, სადაც ის ასახელებს მის მიერ დაპყრობილ ან დამორჩილებულ ქვეყნებს და ამ ჩამონათვალში მოხსენიებულია ქვეყანა კულხა, რომელიც არის იგივე კოლხა, ანუ კოლხეთი. მეფე ტუკულტი ნინურტა პირველი მეფობდა ასურეთში 1200 დაახლოებით 1243-დან 1207 წლამდე, ანუ მე-13 საუკუნის ძველი წელთაღრიცხვის მე-13 საუკუნის 40-იანი წლებიდან, ვიდრე მის დასასრულამდე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წყაროა, იმიტომ რომ ამ წყაროთი, ეს არის პირველი წყარო ისტორიაში წერილობითი დოკუმენტი, სადაც არა მითების და არა რაღაც ფანტაზიის, არამედ ისტორიული სინამდვილის ფარგლებში მოიხსენიება კოლხეთი. შემდეგ ამისა, ჩვენ უკვე მე-12 საუკუნეში, მე-12 საუკუნის ასურეთის მეფის ტიგლათ-ფილესერ პირველის ლურსნულ წარწერაში ხვდება მეორე ქართველური სახელმწიფოს დიაოხის სახელი. დიაოხი, ანუ როგორც მას უწოდებდნენ ასურელები, დაიაენი, მოგეხსენებათ, ეს იყო კოლხეთის სამხრეთით მდებარე ქართველური სახელმწიფო, მაგრამ ამ სახელმწიფოსთან დაკავშირებით კიდე უფრო ბურუსით მოცულია მისი ისტორია, იმიტომ რომ განსხვავებით კოლხებისგან დიაოხელები
დიაოხელების შესახებ არანაირი ხსენება არ არის ბერძნულ მითებში და თქვენ მოგეხსენებათ რომ კოლხებით და კოლხური პასაჟით გაჯერებულია ძველი ბერძნული მითოლოგია. ასეთი რამ დიაოხის და დიაოხელების შემთხვევაში არ ხდება, ხოლო წარწერები, ასურული წარწერები, სადაც მოხსენიებულია დიაოხი, მისი ქალაქი ზოა, დედაქალაქი და ასევე თითოეულ მეფე, ეს წარწერები სხვა ინფორმაციას, სხვა უფრო ტევად ინფორმაციას არ მოიცავენ სამწუხაროდ. ჩვენ სწორედ ტიგლათ ფილესერ პირველის წარწერიდან ვიგებთ, რომ აღნიშნულ მეფეს დაუმორჩილებია დიაოხი და ასევე ვიგებთ, როგორც ახლახან ვახსენე, მის დედაქალაქის სახელწოდება ზოას და ჩვენ ვიცით ასევე მაგალითად მეფე სიენი, რომელიც დიაოხის მეფე იყო, ერთ-ერთი მეფე და ასევე უკანასკნელი, ერთ-ერთი თუ არ ვწდები, უკანასკნელი ან ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი უკანასკნელი მეფის უტუფურსის სახელი. დანარჩენი ამ სახელმწიფოსთან დაკავშირებით ბევრი არაფერი არ არის ცნობილი. თუმცა დიაოხზე ყველაზე, ასე ვთქვათ, შედარებით, ასე ვთქვათ, მოცულობით ინფორმაცია გახლავთ ის, რომ დაახლოებით 750 წელს, ანუ მერვე საუკუნის შუა წლებში, კოლხეთმა დაიპყრო დიაოხი, შემოიერთა მისი ტერიტორია, ანუ პრაქტიკულად კოლხეთმა მოახდინა დიაოხის ტერიტორიის ინკორპორირება თავის სამეფოში და ამ პერიოდისთვის მინდა გითხრათ, რომ ანუ ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში კოლხეთი იყო საკმაოდ ძლიერი ქვეყანა, წარმატებული ქვეყანაც, მაგრამ მას ჰქონდა დიდი პრობლემა ურარტუს და ასურეთის სახით, ვინაიდან ეს ორი დიდი სახელმწიფო მას პრაქტიკულად ესაზღვრებოდა კიდეც და შესაბამისად პრობლემებს უქმნიდნენ, ისინი მუდმივად თავს ესხმოდნენ და წაართვეს კიდეც გარკვეული ტერიტორიები. ანუ ერთი მხრივ მერვე საუკუნეში შემოიერთა კოლხეთმა დიაოხის ტერიტორია, მაგრამ მეორე მხრივ მას მოუწია რამდენიმე თავისი პროვინციის დათმობა ურარტუსა და ასურეთისთვის. და ამ პირობებში მოხდა კიდე უფრო ტრაგიკული რამ, როდესაც დაახლოებით 730-720 წლისთვის, ანუ მერვე საუკუნის 20-30-იან წლებში, კოლხეთს შემოესივნენ კიმერიელები და სკვითები. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შემოსევა საქართველოს, ანუ ქართველური სამყაროს ისტორიის მანძილზე. იმიტომ რომ მათი შემოსევის შედეგად პრაქტიკულად კოლხეთში მეფობაც კი გაუქმდა, ანუ სახელმწიფოებრიობა მოიშალა და შესაბამისად ამას მოყვა ყველა თანდევი ნეგატიური პროცესი. განადგურდა მთლიანად მოსახლეობაც, ძალიან დიდი იყო მსხვერპლი მოსახლეობაში, განსაკუთრებით მშვიდობიან მოსახლეობაში და ძალიან დიდი იყო ინფრასტრუქტურული ზარალი, მატერიალური ზარალი, ეკონომიკური ზარალი, ყველა მხრივ, ანუ კულტურულადაც ძალიან დეგრადირდნენ ამ პერიოდიდან. სწორედ მერვე საუკუნის, აი ამ 20-იანი წლების შემდგომ უკვე ხდება გარკვეული კულტურული გავლენაც კი კიმერიულ სკვითური კოლხეთში, მაგალითად ეს ეტყობათ იქ აღმოჩენილ კოლხეთის ტერიტორიაზე აღმოჩენილ სხვადასხვა სამარხებს, როდესაც მიცვალებულის სამარხში მოთავსების წესიც კი კიმერიულ სკვითური მიბაძვით არის უკვე დაწყებული. ანუ კიმერიელების და სკვითების შემოსევამ პრაქტიკულად დაასრულა ის ძველი
თავდაპირველი კოლხეთის სამეფოს პერიოდი, რომელიც იწყება დაახლოებით მე-13 საუკუნეებიდან და რომელიც ასახულია როგორც ბერძნულ მითებში, ასევე ასურულ წარწერებშიც. ეს არის პრაქტიკულად აიეტიდების სამეფო დინასტიის კოლხეთი, ანუ ეს არის კოლხეთი აიეტიდების დინასტიის მმართველობის პერიოდში, რომელსაც სამწუხაროდ წერტილი დაუსვეს კიმერიელებმა. მეგობრებო, დღეისათვის მე მგონი რომ საკმარისია პირველი, ასე ვთქვათ, ნაწილი სამეგრელოს ისტორიის და კერძოდ კოლხეთის ისტორიის პირველი პერიოდი მიმოვიხილეთ დღეს, ანუ პერიოდი დაწყებული კოლხეთის დაარსებიდან ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნემდე და შემდგომ გადაცემებში გავაგრძელებთ საუბარს ამ მიმართულებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და კიდევ ერთხელ მექნებათ ხოვნა, რაც არ მიყვარს პრინციპში და არ ვაკეთებ ხოლმე ჩემს გადაცემებში, მაგრამ მინდა რომ რაც შეიძლება გაფართოვდეს ჩვენი არხის აუდიტორია და შესაბამისად მოგიწოდებთ ვისაც მოგწონთ ჩემი გადაცემები, არამხოლოდ უყუროთ მას, არამედ გამოიწეროთ არხი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არხის განვითარებისთვის. გმადლობთ, კარგად ბრძანდებოდეთ.